ეს არის 40 ამპერიანი სამფაზა დიფერენციალური ამომრთველი, რომელსაც აქვს 4 კონტაქტი შემსვლელი და 4 გამსვლელი კონტაქტი. პირველ, მეორე და მესამე კონტაქტზე აუცილებლად ერთდება ფაზები, ხოლო მეოთხე კონტაქტზე უკვე ნეიტრალური დენი. გამსვლელზეც აუცილებლად არის პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მესამე ფაზები და მეოთხე იქნება ნეიტრალი. თვითონ კონტაქტებზე არა აქვს ეს აღნიშვნა, მაგრამ აქ სქემაზე თქვენ შეგიძლიათ წაიკითხოთ, რომ მეოთხე არის ნეიტრალი აუცილებლად. დიფერენციალურ ამომრთველზე უნდა იქნეს დაერთებული როგორც ფაზური დენები, ასევე ნეიტრალური, რომ მან აღმოაჩინოს წრედიდან დენის გაქცევა, გაპარვა, რის შემდეგაც ის გათიშავს ქსელს. სამფაზა დიფერენციალური ამომრთველები გამოიყენება ელექტროინდუსტრიაში, ფაბრიკა-ქარხნებში და მაღალი სიმძლავრის დანადგარების შემთხვევაში. სახლის პირობებშიც ხდება მისი გამოყენება, როდესაც თქვენ გაქვთ სამი ფაზის მიწოდება და იყენებთ სამ ფაზას. ეს კი არის RCCB, ის მსგავსი არის ჩვეულებრივი უზოსი, ანუ RCD-ს, ან შეიძლება იყოს RCCD, ესენი არიან დიფერენციალური ამომრთველები, რომლებიც რეაგირებენ მხოლოდ და მხოლოდ გაჟონვაზე, ისინი არ მუშაობენ დამოკლებაზე და გადატვირთვაზე, როგორც DIP ამომრთველი, ანუ კომბინირებული DIP ამომრთველი. ეს არის კომბინირებული DIP ამომრთველი და თქვენ შეგიძლიათ მისი სქემის წაკითხვა, გარჩევა, თუ როგორ შევძლოთ განსხვავება უზოსა და კომბინირებულ DIP ამომრთველს შორის.